ახალგაზრდული ორგანიზაციები მოძრაობა არას აქტივისტზე ზეწოლის ფაქტის ობიექტურ გამოძიებას მოითხოვენ, როგორც კონსერვატიული პარტიის ოფისში გამართულ პრესკონფერენციაზე. არას წარმომადგენლებმა განაცხადეს, არსებობს ექსპერტიზის დასკვნა, რომლის თანახმად 16 წლის აქტივისტ მარია მაზიაშვილს დაზიანებები აღენიშნება. მას შეუძლია იმ სამი მამაკაცის ამოცნობაც, რომლებმაც თბილისის ზღვაზე წაიყვანეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. Ნიბლოშვილის განცხადებით, არასრულწლოვანი უცნობმა პირებმა ძალის გამოყენებით შავი ფერის ჯიპში ჩასვეს, როდესაც 19 აგვისტოს გარემოვაჭრების აქციიდან სახლში ბრუნდებოდა. მისივე ინფორმაციით, ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება თემთის პოლიციის განყოფილებაში დაწყებულია და დაზარალებულიც დაიკითხა. ახალგაზრდული ორგანიზაციები ფაქტის ობიექტურ გამოძიებას მოითხოვენ, ხოლო როგორც კონსერვატორების ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარემ ლადო ბულბულაშვილმა განაცხადა, ისინი საქმეზე მონიტორინგს გააგრძელებენ და გამოძიების მიმდინარეობას თვალყურს მიადევნებენ. Мария Мазияшвили არის მოძრაობა არას საპატიო წევრი, ვინაიდან ის არის არასრულწლოვანი. Იგი ძალიან აქტიურად იღებს მონაწილეობას მთელი ამ წლების განმავლობაში ოპოზიციის მიერ ორგანიზებულ აქციებში. Სწორედ ერთ-ერთი აქციის დროს 19 აგვისტოს, როდესაც იგი გაყვამსვლელობას პარლამენტის შენობამდე და სახლში დაბრუნებულს დახვდნენ გაურკვეველი ტიპები, გაურკვეველი პირები, რომლებმაც ის ძალადობით ჩასვეს მანქანაში, აიყვანეს თბილისის ზღვაზე. მოძრაობა რატომ სოლიდარობას უცხადებს არასერთ საპატიო წევრს მარის? ჩვენთვის არ არის უცნობი ხელისუფლების მხრიდან და კერძოდ ადამიანები იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც არ ვიცით დღემდე შენ გასაკეთებს სამეცნიერო მუშაობენ, ესენი ფორმიანი პოლიციელები არიან თუ უფრო პოლიციელები, ასეთი კმედებები. მე მინდა გადმოგცეთ და შემოგვითხოვოთ. მოძრაობა რატომში ვართ 120 აქტიური წევრი, აქედან 80 ვართ მამაკაცი, სრულყოფილი და ვართ ასევე მინდა გითხრათ უკვე სრულწლოვანები და მოგმართეთ ჩვენ. Ну гай, ну гайтаცებ ბავშვებს, ну მიყავთ ზღვაზე, ну გაყავთ ასე შორს და 16 წლის გოგოებს მორალურ შტურმებს ნუ უწყოთ. მოგზანდით ჩვენთან და ჩვენ მოგვიწყეთ, თუ შეგიძლიათ, რამე თქვენ მარტივად საუბრობთ, მართლა დაამტკიცოთ და გააკეთოთ. 19 აგვისტოს მონაწილეობდი აქციაში, რომელიც გამართა პრეზიდენტის რეზიდენციასთან. შემდეგ მსვლელობაშიც მივიღე მონაწილეობა. პარლამენტთან როდესაც შეხდა შემოხდა მოხდა პოლიციას და ხალხ შორის იქაც ვიყავი და შემდეგ როცა დაიჭირეს ლევან ჩიტაძე, წავედით სასამართლოსთან. იქიდან როდესაც ძალიან გაიწელა უკვე ეს პროცესი და მე სახლში მაგვიანდებოდა და როდესაც სახლ წამოვედი უკვე და გაჩერებასთან მოვედი და ავტობუსთან ჩამოვედი და უცებ სანამ გზაზე გადავიდოდი, მოვიდა შავი ჯიპი. ვერაფერი ვერ მოახერხე, ჩამაგდეს უცებ შიგნით და ამიყვანეს ზღვაზე. მეუბნებოდნენ, რომ არ უნდა მიმეღო აქციაში მონაწილეობა და მეკითხავდნენ რა გინდა მაგ მოძრაობაში და რამე კომპენსაციას ხომ არ იღებო, ესეც მითხრეს და დამეუქნე, რომ თუ კიო და საერთოდ მივიღებდი რომელიმე აქციაში მონაწილეობას და გამოჩნდებოდი, ან ზღვაში დამახრჩობდნენ, ან იქვე დამარხავდნენ. შემდეგ წავიდნენ და დამტოვეს იქ. დევნილების ამოქალაქო მოძრაობას აფუძნებენ ამ მიზნით, ასზე მეტი დევნილი მეტროსადგურ წერეთლის მიმდებარე ტერიტორიაზე შეიკრება. დევნილებს ორგანიზაციის დაფუძნებაში კონსერვატიული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ლაშა ჩხატიშვილი, ხალხის პარტიის წევრი ალეკო შალამბერიძე და არასამთავრობო ორგანიზაცია არეს ლიდერი ლევან ჩიტაძე მხარს უჭერენ. შეკრებას მათი ორგანიზებით გაიმართა, როგორც ლაშა ჩხატიშვილმა განაცხადა, მოხდება მოძრაობის წესდების მოხლობრივი განხილვა და ასევე დღესვე მოხდება ორგანიზაციის გამგეობის წევრების არჩევაც, რომლებიც თავის მხრივ არჩევანს აირჩევენ თანათავმჯდომარეს. ლაშა ჩხარტიშვილმა აღნიშნა, რომ ეს დროებითი გამგეობა იქნება. დღეს ყალიბდება დევნილთა სამოქალაქო მოძრაობა. დევნილები აირჩევენ საკუთარ წარმომადგენლებს დროებით მართველობით ორგანოში. სამი თვის თავზე გაიმართება შემდეგი ყრილობა, რომელიც მათ ორ დაწყებული უფრო წარმომადგენლობითი იქნება, იმიტომ რომ დევნილები იმუშავებენ საიმისოდ, რომ საკუთარი თანამოძმეები, საკუთარ მდგომარეობაში ყოფი პირები, დევნილები გამოაცოცხლონ და აჩვენონ, რომ მათ შეუძლიათ გამარჯვების მიღწევა საცხოვრებელი პარტიის მოპოვებაში, განათლების მიღებაში, ჯანდაცვას და საკუთარი უფლების დაცვაში, მხოლოდ ერთ შემთხვევაში თუ იქნებიან ბევრნი და თუ იქნებიან ორგანიზებულები. ეს არის საფუძველი სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებისა, როდესაც იქნება ტოლვილთა ინტერესების პრობლემების შესამამისად მათი ორგანიზაცია, ტოლვილთა დაცვის ორგანიზაცია და ვფიქრობ, რომ ეს არის არაპარტიული ორგანიზაცია, სადაც არც ერთი პარტია არ მონაწილეობს. ჩვენ მე და ლაშა უბრალოდ ვასწავლით ამ ადამიანებს, როგორ დაეხმარონ საკუთარ თავს. ყველა დევნილს მოუწოდებ, რომ იბრძოლონ თავიანთი უფლებებისათვის, ყველას უნდა ქონდეს ერთი პირი იმისათვის, რომ ხელისუფლებას აიძულონ შეასრულოს წინასაარჩევნოდ მიცემული დაპირებები.
მე საუბრობ იმ 4-5 არჩევნებზე, რომელიც ჩატარდა, როგორც რეგიონული და მერის არჩევნები, ასევე საპარლამენტო საპრეზიდენტო არჩევნები, არაერთი არჩევნები ჩატარებულა, რომელ არჩევნებზე დაპირდნენ ამ ადამიანებს. საკუთრების დაკანონება, სამსახურეებს, პოლიციებს, სამედიცინო დაზღვევებს და საბოლოოდ არაფერი არ მიიღეს. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებულ პირთათა და განსახლების სამინისტროსთან მოშიმშილე დევნილებთან გუშინ სამინისტროს თანამშრომლები და უშუალო დევნილთა მინისტრი კობა სუბელიანი მივიდა. მათ დევნილებს ალტერნატიული საცხოვრებელი ფართი ფოჩი შესთავაზეს, რაზეც თანხმობა დევნილთა ნაწილმა გამოთქვა. ისინი ღამით სამარშრუტო ტაქსებით ფოჩი გადაიყვანეს, თუმცა იძულებით გადაადგილებულ პირთა ნაწილი შეთავაზებაზე კვლავ უარსაც ხადებს და ფართის თბილისში გამოყოფის მოთხოვნით სამინისტროსთან შემშილს განაგრძობს. მე აქედან არსად ნაბიჯს არ გადავდგამ, სანამ მე 17 წელიწადია თბილისში ვარ, აქ მიწერება აქ მაქვს, ექიმთან აქ დამყავს ეს ბავშვი და სანამ აქ თბილისში არ დამაკმაყოფილებენ მე ბინით, არსად აქედან არ გადავარ, ნაბიჯსაც არ გადავადგამ. მე ფოჩი და სადმე რო გადამიყვან, რად აქ ვზივარ ცის ქვეშ, ის ჯობია ჩემთვის რო აქ ვიჯდე, ვიდრე იქ სანამ. ჩაბანის ცხრაში იტალიურ ეზოში მდებარე ორსართულიანი საცხოვრებელი სახლის პირველი სართულის კედლის ნაწილი ჩამოინგრა. ღრევას მსხვერპლი არ მოხვალია. შემთხვევის დროს ადგილზე სალიმიანების ოჯახის მცირეწლოვანი ბავშვი იმყოფებოდა, თუმცა მოზარდი საბედნიეროდ არ დაზიანებულა. ღრევის მიზეზად სახლის სიძველე სახელდება, მით უმეტეს რომ ის 2002 წელს მიწისძვრის შედეგად დაიწერა. ღრევა დღის 4 საათზე მოხდა. ადგილზე საგანგებო სიტუაცია და სამსახურისა და მთაწმინდის რაიონის გამგეობის თანამშრომლები მივიდნენ. საძე კინაღამ ბავში არ მოყვა იმაშიო და გამოვიგეცი და ჩამოვარდნილი იყო ზენები. მეტყობა წყალი გადის, სადღა ტუბა წყლის, დამპალი სახლია ტუბა წყლის და გაიჟონა და ჩამოვიდა რა წყალი, ჩამოიგა კედელი. 2002 წლიდან ვართ მიწის დაზარალებულები. ავარიული ბინა, არ ვიყავით სახლში და ამერიკეს და მომედი ბავში მყავდა და მომედი და ეგეთ მდგომარეობაში დაფდა სახლი. საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ლადო ვარძელაშვილმა მძლეოსნობის ფედერაციის ახალ ოფისში მძლეოსნობაში პირველი ქართველი ოლიმპიური ჩემპიონი რობერტ შავაყაძე სპორტის რაინდის წოდები დააჯილდოვა. სპორტის რაინდის წოდება რობერტ შავაყაძის ოლიმპიური ოქროს მოპოვებიდან 50 წლის საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით გადაეცა. ლეგენდარულმა ქართველმა მძლეოსანმა ოლიმპიური ჩემპიონობა 1960 წლის 1 სექტემბერს რომის ოლიმპიურ თამაშებზე სიმაღლეში ხტომაში მოიპოვა. მინდა კიდევ ერთხელ ბატონობას მოგმოცო და ჩვენი სტუდიდან სამინისტრომ მოკლე წერილი საჩქარი გაუკეთა და ეს არის სპორტის რაინდის წოდება, ეს არის სპორტში უმაღლესი წოდება და ეს წოდება რომ მიენიჭა ბატონობას. და ასევე რეკომენდაცია გაუკეთება ჩვენგან ქალაქის მერიაში, რომ ბატონობას გახდეს თბილისის საპატიო მოქალაქე. რაც წლები გადის, უფრო ძვირფასი ხდება ოლიმპიური ოქროს მედალი, იმიტომ რომ ახლა ოლიმპიური ოქროს მედლით ნებისმიერი სპორტსმენი ადგენს თავის სამშობლოს, სპორტულ ღირსებას იცავს. ახლა მთავრობამ დააფასა აგერთვე მოწმეხართ დამატებას სპორტის რაინდის წოდებით. რაც მეტი ყოლება სპორტში რაინდები, მეტ უფრო ძლიერია სახელმწიფო. კახიკალაძის 9 წლიანი მილანური პერიოდი დასრულდა. საქართველოს ეროვნული ნაკრების კაპიტანი იტალიურ ჯენოაში გადავიდა. ეს ინფორმაცია უკვე საბოლოოა და კლუბი ვებგორდის საშუალებით ადასტურებს. ჯენოას ვარიანტი რამდენიმე დღის წინ გახმაურდა. გუშინ კი იტალიურ პრესაში დაიწერა, რომ ქართულმა კლუბში სამედიცინო შემოწმება გაიარა, რის შემდეგაც ტრანსფერი ოფიციალურად ადასტურდა. ჯენოა იტალიის ჩემპიონი პირველად 1898 წელს გახდა, ბოლოს კი 1924-ში. სულ ჯენოა იტალიის საუკეთესო კლუბი 9-ჯერ გახდა. თუ რამდენ წლიანი ხელშეკრულება გააფორმა საქართველოს ეროვნული ნაკრების კაპიტანმა ჯენოასთან, ეს ამ ეტაპზე უცნობია. კლუბი შეიცვალა საქართველოს ეროვნული ნაკრების მცველმა ზურაბ ხიზანიშვილმაც. ხიზანიშვილი თავისუფალი აგენტის სტატუსით ინგლისის რიგით მეორე ლიგის გუნდ რედინგში ითამაშებს. ასევე გუშინ საღამოს გახდა ცნობილი, რომ თბილისის დინამოს უკვე ყოფილი მცველი გურამ კაშია ჰოლანდიურ ვიტეში ითამაშებს, რომლის პრეზიდენტიც საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტი მერაბ ჯორდანია. კაშია უკვე ვიტეშია და ჰოლანდიის ჩემპიონატის მომავალ ტურში თამაშსაც შეძლებს. Ну, вроде бы, он какой-то айцос. Что ж, то
თბილისში სამ გაზ გამანაწილებელ კომპანიას დღესდროებით გაზის მიწოდება შეესხუდა. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის ცნობით მაღალი წნევის გასადენზე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო თბილის 8 საათიდან გაზმომარაგება შეუწყდა ენერგოკავშირს, ვარკეთილ აირს და ყამარს. საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანია სარეაბილიტაციო სამუშაოებს დღეს დაასრულებს. მომხმარებლისთვის გაზის მიწოდება კი 18 საათიდან განახლდება. Беслани трагедиидан დღეს 6 წელი გავიდა. Беслани 6 წლის წინანდელი მოვლენების მსხვერპლთა პატივსაცემად ჩრდილოეთ ოსეთში სამდღიანი გლოვა დაიწყო. Беслани პირველ სკოლაში 2004 წლის 1 სექტემბერს ტერორისტები შეიჭრნენ და სამი დღის განმავლობაში მძევლად 1200 ბავშვი მათი მშობლები და მასწავლებლები აიყვანეს. მძევლები სპორტული სკოლის სპორტულ დარბაზში შეიყვანეს, სადაც ტერორისტებს დიდი რაოდენობით იარაღი და ასაფეთქებელი ნივთიერება ჰქონდათ შეტანილი. მესამე დღეს რუსმა სამართალდამცავებმა სკოლაში შტურმით აიღეს, რასაც 380 ადამიანის შორის 186 ბავშვის სიცოცხლე შეეწირა. ბესლანის პირველ სკოლაში დღეს დილიდან დაღუპულთა მშობლები, ახლობლები და მოქალაქეები ყვავილებითა და სანთლებით ხელში მიდიან, რათა პატივი მიაგონ ტრაგედიის მსხვერპლთა ხსოვნას.